ასაც ჩვენ განმოვედით ამ ტერიტორიაზე და შემოვიდით ეზო მაშინ ჩაფიქრეს კარი მაშინ დიდი პროტესტი გამოხატეს მეზობლებმა თქვეს რომ ეს მათი ტერიტორიაა და აქ კარი შეიძლება რომ იყოს და მაშინ ამოგვიქო მაგრამ ადრე დიდი ჩიშკარი აქ იყო ადრე მაგრამ დამგრეულია ყველაფერი და ჩვენ გავაკეთე პატარა Ну, айсек экстремалური სიტუაციებისთვის ეს აუცილებელია. ერთი კარი და შეიძლება. Да, машина амокорис ის კარები. Машин დიდ, ну, საუბარი კითხავდა, მაგრამ დავნებ, თავი რადგან არ ქონდა ფაქტი საჭიროება, თუმცა სათადაროში კარი აუცილებელია, მაგრამ ну, დავნებ, თავი და სარგებლობდი თანჩიშკით. ხო, მეორე ეს პრობლემა წარმოიჭრა მაშინ ორი წლის წინ იყო დაახლოებით, ალბათ როდესაც რეაბილიტაცია მიდიოდა ბორჯომის ქუჩის და ისეთი ლაფები იყო, რომ ჩვენც ვერ შემოვდივით პარკები გვეცოდა, ნუ არ ვიცი. ორმოები იყო, ბავშვები ვერ მოდიოდნენ. გავხსენით მაშინ ის ჭიშკარი და ისეთი ამბავი. აი ზუსტად კონკრეტულად ეხლა რა თქმა უნდა, ყველა უარყოფს ამას და გინაღიარებს ხო, მაგრამ აი ზუსტად ამ სიტყვებით, რომ ჩვენ არ გვინდა ალბათები საქმე. Полиция чаერია მაშინ და 2-3 კვირა სარგებლობით ამ ჭიშკრით. როგორც კი გაკეთდა ბუჯუმის ქუჩა და შესაძლებელი გახდა იქედან მოძრაობა, ეს კარი ისე მომიყურა. და თქვენ მე არანაირ ზომები არ მიგვიღია, იმიტომ რომ რაღაცნაირად მოვერიდეთ კონფლიქტს, მოვერიდეთ. როდესაც საუბარი იყო, она говорит, что Мы не хотим, чтобы только машины здесь стояли. Без теле администрации с манками. У администрации арары с манками. Сул, у нас ни у кого нет машин. Кинда тихо с администрацией, что эти ори манками так черема, а проблема. Да, мы тут умеете, что мы арары с администрацией, с манками, что саубари, ак саубари. Я не знаю, чтобы мы мой пан спавши, мы тут умеете, что я сейчас тебя дадут в туле, и к ним все вечало, и я сейчас еще не выпадаю. Муху цикали уквы, говорит, мы ак товари, Вар, в этом доме, товары вар. Я говорю, главное, как я скажу, так и будет. Аравин, арутка, что это сашец. Да, арис мезублеби, чьи дети ходят в наш детский сад. Парадокс. ჩვენ რაღაც ჩორთანაც ვისაუბრეთ და მიმართო და გაიკეთებინეთ მერიისთვის უნდა მიემართოთ რომ პარკინგისთვის გამოეყოთ პარკირებისთვის გამოეყოთ რამოდენიმე ადგილი მაინც რომელიც გვექნებოდა და ბორჯომი ბორჯომის იქ უნდა კიე ეს იქნება ექსტრემალური სიტუაციისთვის შეიძლება მძიმე ბავშვი და არ შეიძლება ესეთი დიდი წრედა აქედან მოვლენ ბავშვები და ეს თუ იქ იქნება პარკინგ ეს ძალიან დიდი დახმარება იქნება